იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრებიდან რამდენიმეს პარლამენტი საავადოდ ხვალ დაამტკიცებს. დეპუტატებმა სამოქალაქო სექტორიდან წარდგენილი კანდიდატებიდან საბჭოს წევრად 6 მათგანი უნდა აირჩიოს. ამ ეტაპზე უცნობია დაიწყება თუ არა წარდგენილი კანდიდატებთან დაკავშირებით კონსულტაციები საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობას შორის. კანდიდატების საკითხი გუშინ ჩავარდა, რადგან ნაციონალურმა მოძრაობამ კენჭისყრაში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. ამის მიზეზი მათ მიერ მოთხოვნილ კონსულტაციაზე უმრავლესობის უარი იყო. უმცირესობის გუშინდელი ბოიკოტის შემდეგ ხმათა უმრავლესობით 12 კანდიდატი შეირჩა, რომლებიც მეორე ტურში გადავიდნენ. მათგან ორი წევრის 100 დეპუტატის მხარდაჭერით არჩევა სავალდებულოა, ხოლო 4 წევრი ხმათა უმრავლესობით აირჩევა. კარგი იქნებოდა, რომ 6-ვე წევრი ეხლა ერთად აერჩია პარლამენტს. ეს მოასწავებდა იმას, რომ გარკვეული შეთანხმებაც მოხდებოდა სულ მცირე იმ ორ წევრზე მაინც. შესაძაც ორ წევრზე ორი მესამედის არჩევის წელს დაეთანხმა პარლამენტი, ნაციონალურმა მოძრაობამ პარლამენტის დარბაზი დატოვა. ჩვენ ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ რეალურად გრძელდება 2 ოქტომბრის დილიდან დაწყებული დღემდე სახელმწიფო საბოტაჟი დღევანდელი ოპოზიციის მხრიდან. სახელმწიფო საბოტაჟი იუსტიციის მინისტრმა ნაციონალური მოძრაობის გუშინდელ გადაწყვეტილებას უწოდა. სასამართლო სისტემის რეფორმის ერთ-ერთი ინიციატორი მედოვნებს, რომ იუსტიციის საბჭოს 4 წევრს პარლამენტის უმრავლესობა დამოუკიდებელი კანდიდატებიდან შეარჩევს, ხოლო დარჩენილ 2 წევრზე, რომლის არჩევასაც ხმათა 2/3 სჭირდება, მინისტრი ნაციონალურ მოძრაობას დასერიოზლობისკენ მოუწოდებს. კიდევ ერთხელ დაადასტურეს მათ ის, რომ მართლმსაჯულება დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი მათი პრიორიტეტი არც არასდროს ყოფილა და არც დღეს არ არის. მიუხედავად ამისა, 4 წევრს რა თქმა უნდა თავისუფალ და მიუკერძოებელ პროფესიონალებს პარლამენტის უმრავლესობა მემჯერა რომ დღე-დღეზე უკვე აირჩევს, დანარჩენ 2 წევრზე კი მე მოუწოდებ ნაციონალებს, რომ დასერიოზულდნენ და მართლმსაჯულება აქციონ ერთხელ და სამუდამოდ საკუთარი პოლიტიკის პრიორიტეტი. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრთა არჩევაზე ბოლო პერიოდში მიმდინარე პროცესებს არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი აკრიტიკებს და თვლის, რომ ყოფილ მართველ გუნდ საბჭოს წევრთა უმრავლესობაზე გავლენა ამჟამადაც აქვს, რაშიც კახიშვილი მოსამართლეთა კონფერენციის მიერ არჩეულ წევრებს გულისხმობს. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი კი, რომლებსაც ამ კონფერენციასთან დაკავშირებით ასევე კითხვები აქვს, პარლამენტს მოუწოდებს საბჭოს არამოსამართლე წევრები პროფესიონალიზმის მიხედვით შეარჩიოს. ძალიან გაჭირდება იმის მიღება, რასაც კვირდებოდნენ, რომ 9 ივნისი გახდებოდა დამოუკიდებელი მართლმსაჯულების სისტემის შექმნის ერთი კონკრეტული დღე. ვინაიდან თქვენ ნახეთ კონფერენციაზე, რომ არჩეული იქნენ ფაქტობრივად ის ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ კუბლაშვილის უახლოეს გარემოცვას. მორიდან ერთი მაინც რომ დაუთმონ ნაცმოძრაობას, ნუ კუბლაშვილის სახით ექნება 10 ხმა, რაც ავსებით საკმარისია ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღებისთვის. ანუ ჩვენ მივიღებთ საბჭოს, სადაც იქნება ლამაზი სანახაობა, დებატები, მსჯელობა, მაგრამ გადაწყვეტილებას მიიღებენ იმას, რაც უნდათ. კარგი იქნებოდა, თუ მიეცემოდა საშუალება საზოგადოებას და პარლამენტის თითოეულ წევრს პლენარულ სხდომაზე. მოესმინა ყველა თითოეული კანდიდატისთვის, მოესმინა ხედვა, თუ რას აპირებდა ის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არჩევის შემთხვევაში და ამის შემდგომ მე ვფიქრობ, რომ მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილება იქნებოდა ალბათ უფრო მაღალი ლეგიტიმაციის. იმ კანდიდატების არჩევით, ვინც დღეს არიან იუსტიციის საბჭოში, არაფერი შეიცვლება, რაც დაგამტარებლებიან იმ პოლიტიკის, რაც აქამდე ხდებოდა. რა გადაწყვეტილებას მიიღებს საბჭოს არამოსამართლე წევრების არჩევაზე პარლამენტი ჯერჯერობით უცნობია. საბჭოს მოსამართლე წევრებმა კი, რომლებიც მოსამართლეთა კონფერენციამ აერჩია, არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრები და საკუთარი გეგმების გაცნობა უკვე დაიწყეს. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რასაც საბჭოს განახლებული შემადგენლობა მუშაობის დაწყებას აპირებს, მოსამართლეთა უვადო დანიშნვაა. ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან შეხვედრა დღეს უზენაეს სასამართლოში გაიმართა. გარანტიები, საკანონმდებლო, საკონსტიტუციო გარანტიები, რაც უნდა ქონდეს სასამართლოს, ყველაფერი ფაქტობრივად არსებობს და დარჩენილია ერთი, უადოდ დანიშნვა მოსამართლეებს. ეს იქნება მთავარი პრინციპი, რასაც ჩვენ უნდა მივახციოთ აუცილებლად, ახალმა საბჭომ უნდა მიაღწიოს. უადოდ დანიშნვა, ეს არის ძალიან მაღალი ხარისხი სასამართლოს და საერთოდ მოსამართლის დამოუკიდებლობის, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს არანაირ იმუნიტეტს, მაგალითად კორუფციული სამართალდამღვრევის და უფროშორს აღარწავალ. იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ განახლებული შემადგენლობით პირველი სხდომათვის ბოლომდე უნდა გამართოს. ამ ეტაპზე საბჭოში 9 წევრია. სრული შემადგენლობით შეკრებამდე ისინი პარლამენტის გადაწყვეტილების მოლოდინში არიან. თუ მეორე ტურში გადასული კანდიდატებიდან საავადოდ პარასკევს პარლამენტი 4 ახალ წევრს აირჩევს, ხოლო 2-100 დეპუტატის მხარდაჭერა არ ექნება, ამ ორი ადგილის დასაკავებლად კონკურსი თავიდან გამოცხადდება.